წლის პიანისტისა და კომპოზიტორის ცოტნე ზედგინიძის დილა ჩვეულებრივად იწყება. Თუმცა გაგრძელება არაჩვეულებრივი აქვს. სკოლიდან დაბრუნებული ეზოში ბურთის თამაშის მაგივრად მუსიკოს ბებიასთან ერთად როიალს მიუჩდება ხოლმე და ცნობილი კომპოზიტორების კომპოზიციების დაკვრას იწყებს. განსაკუთრებით უყვარს, როცა ის საკუთარ შექმნილ მუსიკას აჟღერებს. Სანამ კომპოზიციების წერას დაიწყებდა, მანამდე მუსიკოსი ბებიის სტუდენტებს უსმენდა, შემდეგ კი თავად მოინდომა ინსტრუმენტთან დაჯდომა და 5 წლის ასაკში დაკვრა დაიწყო. Ბებია ყოველთვის მე მისმენს, ხო და ხანდახან ვიგონებ კრიტიკოსიც არის. Ძე ხანდახან წინააღმდეგ მივდივარ, მაგრამ მე ბებია აბარა ყოველთვის სწორია. Კლავიშები მისი საუკეთესო მეგობრები არიან. ნიკოლოზ რაჭველი პატარა მუსიკოს ქართულ მოცარტადაც მოიხსენიებს. Როცა მასზე საკებარ სიტყვებს ამბობენ, ცოტნე სიამოვნებს, თუმცა დიდ ყურადღებას არ აქცევს. აქტიურად უსმენს და უკრავს ცნობილი კომპოზიტორების მუსიკას. Ამბობს, რომ მათგან ბახი მისთვის ყველაზე მეტად გამორჩეულია. ძალიან ბევრი შეცვარა ვაგნერმა. Germanul muzicași, când am auzit de Brahms, Mahler, de Strauss, de Bach, Tavaria Bach, is barocos bolos, de clasicism, de satris, man ecco perieta, se cribo de Iahari, epoca de aici, Bach, ce-mi salchea, compozitorii. Მუსიკის გარდა გატაცებულია მხატვრობით. Უყვარს სხვადასხვა დადგმების ხურებაც. Ყავს 7 წლის და ნინიკო, რომელთან ერთადაც ხშირად თამაშობს. Ეს თამაში კი ხშირ შემთხვევაში სხვადასხვა დადგმის მოგონებაა. Თუმცა ცოტნესთვის მუსიკა მაინც მთავარ ინტერესად რჩება. ასე აურზივარ პიანინოსთან, ასე ტრენინგით და ვარძისით. Მე თავისუფალი დრო მწირდება, ანუ ვისხდები პიანინოსთან ერთი საათი. Მე ისე გამოვიგონებ თავი, აკეთებ მოვუსმენ და გამო ხო. Მე ისე დავზდები როიალთან, მე ისე დავისვენებ, გამოვიგონებ, მე ისე დავზდები როიალთან და ასე. Მე ასე მუზა არ მყავს, აი მივდივარ ინსტრუმენტთან, აი პირდაპირ ვიწყებ დაკვრას, ანუ იმპროვიზაცია. 10 წლის პიანისტს ცოტნე ზედგინიძეს ინსტრუმენტთან ურთიერთობისას საკუთარი სასაუბრო ენა აქვს. ეს კი პირველად სწორედ მისმა ბებიამ შეამჩნია. Ჩვენ მუშაობდით ცოტნესთან, რა თქმა უნდა, უკვე უკრავდა, ჩანდა რომ კარგი მონაცემები აქვს ძალიან და მიხაროდა, მაგრამ აი ეს იყო დიდი სიხარული, როდესაც კიდე უფრო დიდი სიხარული, როცა მოვისმინე მისი საკუთარი რაღაცა გამოგონილი მუსიკა. Და ვიყავი ძალიან ჩუმად, არავის არაფერს ვეუბნებოდი, იმიტომ რომ ზოგჯერ პატარაობისას იციან ბავშვებმა გამოგონება და მე რა შეჩერდება და უცებ ამ რაღაც პატარა-პატარა რაღაცეებიდან წამოვიდა ის, რაც მართლა რამაც დამაფიქრა, რომ არა, ეგ მართლა შეიძლება იყოს რაღაცა კომპოზიციის ნიჭით დაჯილდოვებული, ეს იყოს საკუთარი ენა მის. Რეგალიით პიანისტი და კომპოზიტორი უკვე არის. მომავალში კი საკუთარი თავი დირიჟორადაც წარმოუდგენია. მიზნების მიღწევაში ბებია ეხმარება, რომელთან ერთადაც ცხოვრება ცოტნეს დიდი სურვილია. დედა მაშინ გარდაიცვალა, როდესაც ის საკმაოდ პატარა იყო. Ახლა 10 წლის ცოტნე დედას კონცერტებს უძღვნის. Მე მინდა დავუკრა ხა იმპროვიზაცია, რომელიც უკვე ორზე დავუკარი და იმედია მახსოვს. Там, где он композиция, гадал, все, да, да, это все смеют.